ვიციო და დღეს მე მინდა გესაუბროთ ახალ pen pineapple apple pen-ზე ეს სპორტი ვარ მიაქცია ჩემი super cool წაგებული შეძრება ანუ კი არა ხო მოგებული შეძრება წაგებული მომავალში ანუ ესები არ გავიღო მე შეიძლება მომავალში და დღეს მე გასწავლე თუ როგორ ნახოთ ნელი რაღაც მოკვდებები Are you sure about that? ჯობათ მოგესალმებით. მე ვარ Vornato Gaming და what the fuck is going on and what is this about all and what is fucking mother and что за хрень? Короче говоря, ну.